მოგესალმებით TV და Facebook მაყურებლებო, ეს არის კრიპტო ბაზარი ყოველ დღე შაბათ კვირის გარდა გირჩი TV-ის ეთერში 12 საათსა არა და ცოტა მერე. ჩვენ საუბრობთ კრიპტოვალუტებზე, განვიხილავთ მათ პერსპექტივებს და საინტერესო სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ თუ რა გამოყენება შეიძლება მოუძებნოთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეხლა კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორი არის კრიპტალი, მარტივი, სწრაფი და უსაფრთხო. აქვე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ კრიპტალს და კრიპტობაზარს გვაქვს ესეთი შესანიშნავი აქცია. კრიპტალიდან თუ გადარიცხავთ უკრაინის დახმარების ფონდში, ოფიციალური ფონდი რომელიც არის ბიტკოინს, საკომისიოს არ გადაიხდით და თავის მხრივ კრიპტალი ყოველ გადარიცხვაზე 30 ლარს დაამატებს, რაც დამეთანხმებით ძალიან კარგი არის. დღეს მოკლედ მიმოვიხილოთ ბაზარი, ერთი თვალით შევხედოთ რა ხდება, გავიხსენოთ გუშინდელი ანალიტიკა ჩვენი ბიჭების და ეხლა შევხედოთ ბიტკოინი როგორ იქცევა. ბიტკოინთან ერთად დიდად არ განვიხილავ სხვა კრიპტოვალუტებს, უბრალოდ ბიტკოინს შევხედოთ, ხო? ვნახოთ ერთდღიანი ჩარტი. ერთი დღის მანძილზე რა ინფორმაციას ფლობთ. ჯერჯერობით არ არის დადასტურებული, რომ გარღვევა დასრულებულია. მაინც ველოდებით, როგორც წინა ეთერებში საუბრობდი, სასურველია დღის 5 საათს და დღის 7-ს რომ 15 წუთი აკლია დავაკვირდეთ, რადგან სხვადასხვა სერიოზული არა კრიპტო აქტივები იწყებენ ვაჭრობას და ეს თავის მხრივ მოქმედებს ჩვენ ბაზარზეც, გვინდა არ გვინდა რაღაც მხრივ ინვესტიციებიც დამოკიდებულია და ზოგადად მოძრაობა თუ რა მოძრაობა გვექნება. ჯერჯერობით აი ხედავთ, რომ ეს აღმავალი ტრენდი, დროებითად აღმავალი ტრენდი, რაც არის 4 საათიანზე, ჯერ არ გაგვირღვევია, ჯერ ბიტკოინის კუთხით არ გვაქვს რაღაცა შემაშფოთებელი სიგნალები, თუმცა დაღმასვლაზე ყოველთვის ვაკვირდებით თუ რაც მანამდე იყო ჩვენთვის წინააღმდეგობა, როგორ მოვიქცევით ამ წინააღმდეგობებთან. ეს ჩვენთვის ყოველთვის საინტერესოა. და ვნახოთ ახლა ერთკვირიანი სურათი ბიტკოინის. ერთკვირიანი სურათი საკმაოდ კარგად გამოიყურება წინა კვირის მსგავსად. ეს კვირაც იმედია დიდტანიანი მწვანე სანთლით დაიხურება და ვნახავთ შემდგომში თვის ბოლოს გვექნება რაღაცა უფრო აღმავალი სურათი. თვეც საინტერესოდ ჩანს კვირის დასასრულს, ამ კვირის დასასრულს უკვე კონტურები გვექნება თუ თვის დახურვა როგორი იქნება შემდგომი კვირის 4 შაბათისთვის. 4 შაბათი არა, 5 შაბათისთვის უკვე თვეც დაიხურება ფაქტობრივად. 8 დღე კი არა და 6 დღე გვაქვს დარჩენილი, არც კი ერთი კვირაც არ გვაქვს დარჩენილი და უნდა დავაკვირდეთ ერთი თვის მოძრაობა როგორ დასრულდება ბიტკოინებში. პარალელურად ალტკოინები, ეთერიუმ წამძღვარი ალტკოინები და ზოგადად ისეთი ალტკოინები, რომლებსაც სიახლეები აქვთ, ბიტკოინის ამ მოძრაობაზე განსაკუთრებულ მოძრაობებს აკეთებენ. ერთ კოინს აღვნიშნავ მარტო, ეს იქნება აქსი ინფინიტი, მოგეხსენებათ აქსი ინფინიტის თამაშის განახლება ხდება ნელ-ნელა და წარმოიდგინეთ გუშინდელი დღე ფაქტობრივად, რაც დაღმასვლა ქონდა 7 თებერვლიდან მოყოლებული, გუშინ მიუახლოვდით ამ საინტერესო წერტილს და ეხლა საინტერესოდ შეიძლება განვითარდეს ამ კოინის ბედი. გუშინ აღსანიშნავია, რომ გუშინ წინ გვიან საღამოს ესე 11-12-ისკენ დაიდო სიახლე, რომ უშუალოდ ამ თამაშის ახალი ვერსიის დატესტვა ხდებოდა დახურულ ჯგუფში. ამის გაჟღერებამდე SLP-ს აღმასვლა შეინიშნებოდა და მეორე დღეს და იმავე დღესაც პრინციპში ნახეთ აქსის კოინის გაზრდა. შეიძლება გამოცდის პერიოდში ნახეს, რომ დამატებული სხვადასხვა მექანიზმები საჭიროებენ აქსის კოინის ქონა. შეიძლება ეს ვერსიაც იყოს, ნახოთ, დავლოდოთ განახლება როგორ გამოვა. და აქვე როგორც აქსი ინფინიტი გვპირდებოდა ტვიტერზე, დებენ პატარ-პატარა სიახლებს თუ განახლების შემდგომ ესა თუ ის კარტი როგორ იქნება.
ეხლა ისევ დაუბრუნდები აქსისთვის საყვარელ NFT პროექტს, რაზეც უფრო ვრცლად ვისაუბრებ, მანამდე კი შეგახსენებთ, ვისაც ყავთ მეგობრები, ვინც ჩვენ გვიყურებს, ძირითადში მეტნაკლებად იცის ასეთი ოპერაციების ჩატარება, თუ არ იცით, მით უკეთესი თქვენთვის ესე მარტივად სულ რაღაც ორ ლექციაში აითვისებთ საბაზისო манипуляციებს, როგორ შეიტანოთ ბირჟაზე თანხა, როგორ გადმოიტანოთ საფულეში, საფულიდან როგორ იდოთ NFT, ან თუ ყავთ მეგობრები, ახლობლები, ვისაც სურთ მსგავსი ოპერაციების შესწავლა და თქვენ უბრალოდ რო არ გაქვთ ან მათაც არ აქვთ დრო, ძალიან მარტივად სულ რაღაც ორ გაკვეთილში თქვენ შეძლებთ და შეძლებთ ამ ყველაფრის დაუფლებას. აქვე აღნიშნავ, რომ ეს კურსი იქნება ონლაინ და ყველასთვის ხელსაყრელია ესეთ პერიოდში, მით უმეტეს დღის საათებში აღგეგმავთ ხოლმე ლექციებს, ჩვენ ლექციების სამუშაო საათი შემდგომარი და როდესაც სახში მიხვალთ, ჩართავთ ონლაინ ლექციას და გაივლით ამ ყველაფერს ლუკასთან ერთად. მოკლედ ესეთ საინტერესო კურსი მოთხოვნიდან გამომდინარე შემოგთავაზეთ, ზოგს უნდა სწრაფად და მარტივად რაღაცა ოპერაციების ათვისება. ყველა და არ დამიწყია აქს ინფინიტიზე საუბარი. დღეს განვიხილავ flow coins, მაგრამ სანამ flow coins განვიხილავ, უნდა მივიდეთ იმ ეტაპამდე, საერთოდ რატომ შეიქმნა flow coin-ი და რა იყო ამის მიზანი. შეიძლება ბევრი იცნობთ flow coins, flow-ში მიმდინარე სხვადასხვა გათამაშებებს NFT-ების კუთხით, აქვე airdrop-ებიც აქვთ ხშირად. ყველაფერი იწება, რაც არ უნდა გაგვიკვირდეს კრიპტო კითისინა. კრიპტო კითის დაახლოებით 2017-2018 წლის ბოლოს უკვე შეექმნა პრობლემა. ეს არის NFT კატები, NFT კატები უდევს საფუძვლად და აქს ინფინიტის დეველოპერებიც აღნიშნავენ, რომ შთაგონება იყო სწორედ ეს NFT. ამ NFT-ში საკმაოდ საინტერესო კოლექციებია, გენებიც გვაქვს დაყოფილი, რაც აქს ინფინიტის შეახლა არის, აქ უფრო ჩაშლილად იყო, უფრო ბევრი ნაწილი არის. აგერ ვნახავთ, ერთ-ერთი კითი გავხსნათ, უფრო ბევრი ნაწილი არის, რაც განსაზღვრავს ამა თუ იმ კატის რაობას, როგორი არის, ან რა ღირებულება შეიძლება ქონდეს მომავალში. მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ის, რომ ტრანზაქციების სიძვირის და გამო ნელ-ნელა ამ პროექტმა ვერ შემოიყვანა ის ოდენობა ადამიანების, რომლებიც უნდოდა, და ამიტომ ამ NFT პროექტის დეველოპერებს ჰქონდათ გასაუბრება ვიტალიკთან და ვიტალიკის გუნდის წევრებთან. სამწუხაროდ კარგი პასუხი ვერ მიიღეს და ვერც მიიღებდნენ ეთერიუმის ბუნებიდან გამომდინარე, და ამიტომ შექმნეს ესეთი კომპანია დაფერლაფსი. დაფერლაფსი ცდილობს, რომ განათავსოს NFT-ები უფრო მარტივად, ყველანაირი თავის ტკივილის გარეშე, როგორც თვითონ ამბობენ, პრაქტიკაში ეს რამდენად ხდება ხოლმე ცალკე საკითხავია და საინტერესო პროექტები ჰქონდათ მათ. ერთ-ერთი საინტერესო პროექტი იყო NBA's top shot-ის შესაგროვებელი NFT-ები და მათი ღირებულება ჩაშვების შემდგომ სწრაფად გაიზარდა. აქ ჩანს, თუ როგორი სახის NFT-ებს ფლობთ, ვინც იყიდის ამ NFT-ს და რა ღირებულება შეიძლება ქონდეს შემდგომში, ამას როგორც AP შემთხვევაში. აქაც უკვე ეს გუნდი და თვითონ გუნდში არსებული ხალხი, ვინც NFT-ს ფლობს, ისინი განსაზღვრავენ. დაფერლაფსმა მოკლედ გადაწყვიტა საბოლოო ჯამში, რომ შეექმნა თავისი ბლოკჩეინი და დაიბადა კოინი სახელად Flow. აქვე გადავიდეთ Flow-ში და შემდგომ განვიხილავთ Flowers. Flow თავის მხრივ გულისხმობს იმას, რომ double pass-ად, მოკლედ თავიანთი იდეა იყო ეს, რომ დაბალ ფასად შეგძლებოდათ ამა თუ NFT-ს განთავსება და შემდგომ გაყიდვა. სამწუხაროდ, როგორც ჰქონდათ დაგეგმილი, თავიდან ჰქონდათ ჩაფიქრებული, რომ დაოს პრინციპით ხელმძღვანელებს ჩვენი კომპანია, ანუ კომპანიაში
კოინების მფლობელები გადაწყვეტენ კომპანიის ბეთს, მაგრამ ჯერჯერობით ვერც white papers ვერ ხედავთ რაზა ნაგლეჯებს ამათონ განვითარების და შემდგომ კომპანიამ განაცხადა რომ რაღაც სერიოზულ გადაწყვეტილებებში დაოს პრინციპით არ მოხდება ამათონ გადაწყვეტილების მიღება, რაც სამწუხაროა. აქვე ფასის კუთხით იყო რამოდენიმე შენიშვნა კოინთან და ბევრი ვერ ხვდებოდა რატომ ჰქონდა მსგავსი მოძრაობა, როდესაც მოხდა მისი ჩაშვება 2021 წლის დასაწყისში. ფაქტობრივად ახლა აღსანიშნავი არის ის, რომ დაახლოებით იმ ფასზე ვართ, რა ფასეც იყო 2021, ანუ ჩაშვების დროს. ფასმა ზრდა დაიწყო და დაახლოებით მივიდა $40-მდე. სხვადასხვა ბირჟებზე შეიძლება პლუს მინუს $1 მოძრაობა ქონოდა, საკმაოდ კარგი იყო. შემდგომ მაისის კლებას ხედავთ. მაისის კლებაში ბუნებრივია ეს კოინიც მოყვა, თან ახალი კოინია და შემდგომ ზაფხულიდან განაგრძო ზრდა. თავის მხრივ პრობლემები ქონდათ სწორედ ამ კოინების, ამ NFT-ების და NFT-ები იდეაში კოინები არის კოინების ჰოლდერებთან. სამწუხაროდ ამ დავამ რაღაცა ფასეც იმოქმედა, თუმცა საბოლოო ჯამში ჰოლდერები დაარწმუნეს, რომ არანაირი საფრთხე არ ემუქრებოდა მათ NFT-ებს, მაგრამ ხედავთ ფასი კლებას აგრძელებს. სექტემბრიდან მოყოლებული, არავითარ ნოემბერზე არ არის საუბარი, როცა მთლიანი კრიპტო ბაზარი ნოემბერში ყვაოდა და ბიტკოინი all-time high-ისკენ იხწოდა, სამწუხაროდ flow-სთან ეს არ გვაქვს. ეს მარტივად აიხსნება იმით, ჯერ ავხსნათ მოკლედ flow როგორ ოპერირებს. flow არის proof of stake-ზე აგებული და დასტეიკების შემთხვევაში ვალიდატორები ცალკე ამ სისტემის ამწყობი ადამიანები იღებენ ამა თუ იმ კოინს. სამწუხაროდ, როდესაც ჩაეშვა ეს ყველაფერი, ძალიან ბევრი კოინის გამოშვება მოუხდა ნელ-ნელა და ბაზარში შემოვიდა იმდენი კოინი, რომ გამოიწვია ამ ვალუტის ინფლაცია. აქვე არის ის ფაქტორი, რომ ყავს სრულად ძლიერი 7 დელეგატორი, ძალიან დიდი ოდენობის flow coin-ი გჭირდებათ, დაახლოებით თავიდან ბოლომდე რომ განახორციელოთ ოპერება 2.5 მილიონი flow coin-ი და ამის აწევა 7 ვალიდატორმა შეძლო. ეს თავის მხრივ ბადებს კითხვებს, რადგან თუ ცოტა ვალიდატორია შეიძლება რაღაცა პრობლემები შეექმნას blockchain-ს და თავის მხრივ დეცენტრალიზება, რაზეც არის საუბარი, ცენტრალიზებაში გადაიზარდოს. აქვე შემოსთავაზეს იუზერებს, რომ შეეძლოთ რაღაც მონაწილეობის მიღება და სტეიკებაში, და სტეიკების პროცედურა სამწუხაროდ ძალიან რთული აღმოჩნდა. წლიურად უხეშად 8-9%-იან მოგებას წერს და სტეიკების შემდგომ კოინი. მოკლედ ძალიან ბევრი კითხვები დაბადეს. თავის მხრივ 2018 წელს როგორც დაიწყეს, რომ რაღაცა საუკეთესოს ვქნით და დავიწყებთ რაღაცა უკეთეს, რომელიც ეთერიუმზე ბევრად კარგად მოაგვარებს საქმეს, სამწუხაროდ ვერ მოხდა ეს. აქვე აღსანიშნავია, რომ დაფერ ლაბს და არც ფლოუს არ გააჩნია თავის საფულე. აქვე ამ NFT-ების გადატანა სხვა საფულებზე არ არის მარტივი ამბავი და წლის ბოლომდე მისცეს ხალხს პირობა, რომ შექმნიან თავისი საფულის ინტერფეისი და როგორც მეტამასკი გვაქვს დამატებული ბრაუზერში, ასევე ბრაუზერის განვრცობის extension ვერსია შექმნიან, რომელიც დაემატება ბრაუზერში და უფრო მარტივად შეძლებთ თქვენ NFT-ებთან ოპერირებას. რაც შეეხება დაფერ ლაფსის წარმოქმნაზე ვისაუბრეთ და რა დღეში ახლა კრიპტოკიტი და რატომ არ გვაქვს ის შედეგი, რაც შეიძლება ქონოდა აქსის. დამეთანხმებით, აქ უფრო მრავალფეროვანია ვიდრე აქსი ინფინიტიში ყველაფერი, თუმცა არის ერთი დიდი პრობლემა, ტრანზაქციების პრობლემა და აქვე არის ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ეხება ეთერიუმის განახლებას. სამწუხაროდ ეთერიუმის განახლების დროს მოხდა მსგავსი რამ, შეხედეთ, გემახსოვრებათ ბერლინის
ფორკი, გემახსოვრება სხვადასხვა აპდეიტები და ამ აპდეიტების შემდგომ ზოგიერთი NFT-ს ოპერირება ვერ მოხდა, ჰქონდათ კოდში რაღაცა პრობლემა, ამის აღმოფხვრაც არ მოხდა. მოკლედ პროექტი თავის მხრივ ჰაერში დაკიდებული აღმოჩნდა და ვერ მოხდა ამ საყვარელი ქითების გაცვლა. აქვთ ასევე Discord-ი, გაგიკვირდებათ, ოპერირებენ Discord-ზე. აქვთ თავიანთი Twitter-ი, Discord-ზე შეგიძლიათ სხვადასხვა ძალიან მრავალფეროვანი ფანჯარები აქვთ Discord-ში, შეგიძლიათ რამოდენიმე კითხვა დასვათ, გადაამოწმოთ ოფენსიზე არსებული, ამას ვცდილობთ დღეს გადამოწმოვინა ოფენსიზე არსებული კრიპტოკითისები, ნამდვილი იყო თუ არა, ველი პასუხს, უფრო დეველოპერების პასუხს და აქ გაქვთ რამოდენიმე ფანჯარა, თუ ვინმე ფლობთ და თუ ვინმეს გაახსოვთ 2018 წლიდან რომ შეიძლება ფლობდეთ მსგავს კითიებს, გირჩევთ რომ გადახვიდეთ Discord-ში, აგერ ჩვენი ავთოც გამოჩნდა. მიესალმა ხო, როგორ ახართ? ეხა შეუნდა თქვა როგორ უძლებთ ბაზრის ყევებს. როგორ უძლებთ ბაზრის ყევებს? ხო. და მოკლედ შეგიძლიათ გამბობ ხოლმე. ცდილობ. და შეგიძლიათ მოკლედ ეს ყველაფერი გადაამოწმოთ. თავის მხრივ ერთმა პრობლემამ დაბადა პროექტი. ამ პროექტმა კიდევ შექმნა რაღაცა პრობლემა, მიიღო ახალი პროექტი და ეს პროექტი საერთოდ ვერ აგვარებს პრობლემას. მოკლედ ერთმა პრობლემამ დამატებით ორი პრობლემა წარმოშვა. და სამწუხაროდ იმ ადამიანებშიც, ვინც აი აქ იყიდეს ეს კოინი და დღემდე არ მოხდა იმ ნიშნულზე დაბრუნება და კარგახანი ვერ მოხდება, რადგან ცირკულაციაში იმაზე მეტი კოინი, სტატისტიკა ეწერათ, რომ 10ჯერ უფრო მეტი კოინი გაუშვეს, ვიდრე თავიდან ქონდათ. და გამომუშავებული სისი არ ქონდათ. რაღაცა უაზროდ ქნეს და სტეიკების შემდგომ მიაყარეს კოინები და ბევრი კოინი მოთხოვნა იმდენი არ არის და ფასმაც აი აქ ვიღაც ვის მაგაზგან ვიხილავდით, რომ აი აქ ვისაც კითხვები ქონდა, რომ რატომ ვერ ქენით ნოემბერში, ერთ-ერთი მიზეზი არის ეს. თავის მხრივ უფრო სიღმეში თუ გადავალთ, სინამდვილეში დეცენტრალიზებული სნაცვლად ცენტრალიზებულად იქცევა ეს ხალხი. მოკლედ სამწუხაროდ ესეთი ცუდი ისტორია და გაგრძელება იმალება კრიპტოკიტის უკან, მაგრამ აი ახლა სხვათა შორის ერთი ფოლოვერი გვაკლია თუ 1000 ფოლოვერამდე Twitter-ში. Axie Infinity-ის გვერდზე როცა გადავალთ, Axie Infinity ყველანაირ სიახლეებს თავაზობთ, სხვადასხვა ქვეყნის კომუნიტები ყავთ და აქტიურად ხდება ამა თუ ინფორმაციის გაცვლა და სწორედ ეს უზრუნველყოფს, რასაც ჩვენ ახლა ფასზე ხედავთ, ხო? და ეს მოლოდინები, რა მოლოდინებიც აქვთ ხალხისგან. ფაქტობრივად ხალხმა თქვა, რომ ნელ-ნელა დავიწყებთ მარტში ამ განახლებას საუბარს, თითქმის განახლება რა ინფორმაციასაც მოიცავს, 6-7 ნაწილია, 5 ნაწილი უკვე მოიცვეს, ანუ 5 ნაწილი დადეს, რომ ჩვენ ამას ესე გავაკეთებთ, ახლა 1 ნაწილი დარჩა და საბოლოო ჯამში უკვე აი ამ ახალი თამაშის ალფა ვერსია ის გამოშვება, როგორც გვაქვს სენდბოქსში. ფაქტობრივად ჩვენ ვითამაშებთ, ამას შეიძლება რაღაცა კოინები ვერ მივიღოთ, მაგრამ მაინც გვექნება გამოცდილება. აქვე კიდევ ადრე ვამბობდი ამას, ისე გავიმეორებ, ახლა არის Axie Infinity-ის თამაში ფასიანი, ამ განახლების შემდგომ თქვენ უფასოდაც შეგეძლებათ ითამაშოთ, სამ Axie-ს გირიგებენ, ოღონდ ესენი არ გახლავთ NFT-ები. ეს უნდა დავიმახსოვრთ, რამოდენიმე თამაში გამოვიდა, რომელსაც Play to Earn ეწერა, ხალხი ვერ ხვდებოდა თამაშობდა მთელი დღეები, ვერ იღებდა ამა თუ იმ coins და მერე მიხვდნენ არა წაიკითხეს, რომ ეს NFT-ები, ეს გმირები რაც დაურიგდათ, არიყვნენ NFT-ები. შესაბამისად, როდესაც ესეთ თამაშებში გადახვალთ და ერთ მობილურის თამაში შემდგომ გადაცემაში შემოგთავაზებთ, საინტერესო. იმას ფეხსაცმლისის რო არის ამბავი? არ მაგაზე არ ვისაუბრებ, მაგაზე უკვე რაღაც განახლებებს რო შემოიტანენ, მე შევაჯამოთ. აქტიური განხილვა ხდება სხვადასხვა ჯგუფებში. Ну, დაგასპოილერებთ მაშინ და უფრო ცლად განვიხილავ მე. Tower Coin-ზე არის საუბარი და Tower Coin-ზე მიბმული თამაშის, რომელსაც
თავისი NFT-ები გაყიდული აქვს Binance-ის NFT marketplace-ზე. მანდ მოხვედრა რა წარმარტები არ არის, თუმცა შეძლეს და ვნახოთ რა განვითარება იქნება. ძირითადში ეს არის, რაც შეეხება flows და ზოგადად CryptoKitties, კიდევ ერთხელ ვამბობ, იმდენად კარგი გრაფიკებია და იმდენად ბევრი არჩევანი არის CryptoKitties-ში, სამწუხაროა, რომ ეს პროექტი ახლა რაღაცა სკერზე არის და კრიპტო როქები დაახლოებით 8 თვის წინ უფრო კარგად გაიცვლებოდა ვიდრე ესე ფიზიკურად ვერ ხდება. ასე არის, როდესაც გუნდი არ მუშაობს შესაბამისად. ეხა მე აზრის ბრალი მარტო არ მგონია მე. ეკრანი დამიმალეთ 2 წუთით და მე გამოვაჩინოთ ისევ. ეხლა გაჩვენებთ ტექნიკურად რა პრობლემა აქვს. ხო, თან ზოგადად NFT პროექტები რაც შემოდის ახლა, მაგ NFT პროექტსაც მე მაგალითად სტეპსაც განვიხილავ და იმაში არ ჭილის ხათრით იმას რომ განვიხილავ მაგ პროექტს, რა ისე მაგ პროექტს. კი, მომავალში განვიხილავ. აი ახლა გამოჩნდება რა სამშაბათს მოკლედ სტეპნზე გვექნება ინფორმაცია დეტალური რა. აი ახლა გადავდივართ რაღაცა 0.0435 ეთერიუმი ღირს. და ამ პრობლემის გამო რა პრობლემაც ქონდათ? გადასახადი, გასფის გადასახადი იწევს აი აქამდე, ნახეთ. ფაქტობრივად ეს ტრანზაქცია არ მოხდება. ეს თანხაც რომ ქონდეს, როდესაც ეთერიუმზე ხედავთ იმაზე დიდი გასფის ვიდრე რეალობა არის, ანუ ეს წარუმატებელი იქნება ეს გადარიცხვა, ამიტომ გარკვევის დონეზე ვარკვევ. ოფენსიზე აგების დონეზე გასაგებია. ხო, აი ოფენსიზე ვარკვევდი ახლა, ოფენსიზე რა კიტიებიც არის, მაგრამ თუ განახლება ვერ მოხერხდა და თუ დაფერმა თავის მხრივ თავისი extension-ი არ შემოიტანა, რომელმაც თეორიულად შეიძლება მეტამასკის ნაცვლად თავისი თავი ჩაანაცვლოს და იქ გასფის ხანაერი იყოს, მანამდე ეს საიტი დაივიწყეთ. ზუსტად ისე ჩავწეროთ, როგორც არის. და უბრალოდ ვარყევ აი ეს აიტემები, ცალკე კონტრაქტივი შეიქმნა, რომელიც აუქციონის შემთხვევაში გაძლევთ ამ თუ იმ კიტიებს და კაც იყიდება ერთი შეხედვით. თუმცა, ასე ვთქვა, დამკაში გასვლა როგორ ხდება, ესეც გადასამოწმებელია. მანამდე, რა თქმა უნდა, არაფერს არ ყიდულობთ და უბრალოდ გადამოწმების შემდგომ დააპდეიტებთ. ძირითადში ეს არის სამწუხაროა კიდევ ერთხელ, სანამ პროექტით ახთოვანდებით, მანამდე ესეც საინტერესოა ვიტალიკთან, რატო არ ქონდა შეთანხმება, შეთანხმება ვერ იქნებოდა და გაბრაზებულმა რატო შექმნა ეს პროექტი, მაგრამ დაველოდოთ ერთი შანსი, შეიძლება კიდემ მივცეთ. რამე შეკითხვები ხო არ არის ავთო, პარამ ნახოთ. შეკითხვები არის შემდეგი. პირველი არის რომ გამარჯობა, ეთერიუმ კლასიკის შეხედეთო რაო. მეორე არის ზი ვებსამ პროექტიო კოინ ნახეთ, აბა კოინ მარკეტ კეპზე სკამიაო. კიდე არის იასმი კოინი განიხილეთო. იასმი სხვათაშორის მართლა ყურადღება მისაქცევი პროექტი არის არა? ბაინანსეც ჰქონდათ რაღაც აქციები მე. აქციები ჰქონდათ და კიდე თვითონ როგორც პროექტი შინაარსი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ყოველთვის do your research-ის წესი უნდა გვახსოვდეს ხოლმე რა. ჩვენ მოგაზრდით ინფორმაციას, მაგრამ შეიძლება გაახრმავოთ კულევები. გთხოვთ მიპასუხოთ ვებ 3 კოინებიდან, რომელს მირჩევდით დასახოლოდად. ატომის ეხლა ყიდვა კარგია თუ ჩამოსვლაზე დალოდება ჯობია. ფლზე NFT-ებიო ზურაბი. ესე იგი, უკლინიდან დავიწყოთ. უკლინიდან დავიწყოთ. ატომზე რო საუბრობს მიშკა, იმდენს მე მგონი დედამიწაზე ატომის დეველოპერებს აღარ საუბრობენ ამ ბოლო დროს. წინ გუშინაც ისაუბრებდა, წინა გადაცემაშიც ჰქონდა საუბარი, ახლა მიშკას რო ვკითხოთ, ნებისმიერი დრო ატომისთვის ხელსაყრელია, საყედლად ინდონემდე დაუფასებელი კოინის ფასის კუთხით პროექტია. გირჩევთ, გადახედოთ კიდევ ერთხელ ატომს და უბრალოდ ეს შეკითხვა რაც დასვით დაუსვათ თქვენ თავს, რამდენი ხნით შეგიძლიათ ამ ატომის ინვესტიციის შეკავება, თუ შეგიძლიათ 3-4 წელი ელოდოთ, ატომი ის პროექტი შეიძლება აღმოჩნდეს, რომელიც 3-4 წლის შემდგომ თავის სათქმელს უფრო ხმამაღლა იტყვის. ყველაზე კარგად შეუძლიათ სანამ კოინების არჩევაზე გადავლენ, მანამდე გააკეთონ ინდუსტრიების არჩევა და ინდუსტრიაში მათ შორის ხალხო შედის ატომის ეკოსისტემაც.
ანუ ატომი არ არის მხოლოდ რაღაც ერთი კონკრეტული რაღაც დიდი ინდუსტრიის ქვეშ, ანუ ჩათვალეთ ატომის სეგმენტი უკვე ცალკე სეგმენტია ფაქტობრივად. როგორც სოლანას სეგმენტი, როგორც ლუნარის სეგმენტი, როგორც ასევე დოტის სეგმენტი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მათ ეკოსისტემაში არის პატარა პროექტები, რომლებიც არის მეორე უკვე მიბმული და რომელთა წარმატებაც არის ასევე ატომის წარმატების გარანტია, თორე ატომი თავის თავად და თავი მარტო თვისობრივად მარტო თვითონ რო განვითარდეს და მის ეკოსისტემაში რომელიმე კარგი პროექტები არ იყოს, ატომის კონკურენტები ჩაყლაპავენ ძალიან მარტივად. იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ბაზარზე ეგეთ სიტუაცია. ერთი რო გაქვთ ბაზარზე ვოლატურობა და PR მარკეტის ასე ვთქვათ ჩიში და ასე შემდეგ, მეორე თქვენ გაქვთ ბაზარზე ის რო არსებობენ ამ ბაზარზე როგორც ჩვეულებრივ ბაზარზე კონკურენტები. ნა გუშინ იმაში აქ ჩვენს ლექციაზე განვიხილავდით, რამოდენიმე ის ქონდა რა დავალება ქონდა და რამოდენიმე პროექტს განვიხილავდით, ADAS, Matix, AX Infinity-ის Near Protocols და მოკლედ introduction-ში რაც უწერიათ ახლა რა white paper-ში, ხო ჩვენ ქონდა ეგეთი რაღაცა, რომ რას მარტივად დავუშვათ პირველი დავალება იყო და პირველი დავალებაში მარტივად დავუშვათ ნახოთ რას გვეუბნება ეს პროექტი, რა პრობლემას ახავს და რა ნიშას იკავებს ბაზარზე. სამივეს აქედან Near Protocols, Cardano-ს და იმას რა ქვია იმას Near Protocols, Cardano-ს და AX-ი კი არა და ის ეთერიუმ კლასიკი არა რაღაცა თქვი თავიდან და დამავიწყდა. მე მგონი ახსენ, ნუ მოკლედ ამ კოინს. მოკლედ სამივე კოინს ქონდა ერთი და იგივე ნიშა, რომ ჩვენ ვართ სწრაფები ვიდრე ეთერიუმიო, ანუ ეთერიუმთან შედარებას აკეთებ, რომ ამით კლიენტები დაინტერესო, ანუ ერთი და იგივე სეგმენტზე გადიან. გადიან იმ სეგმენტზე, სადაც ეთერიუმის ნელი gas fee და ეთერიუმის ნელი ტრანზაქციები ვიღაცის პრობლემა. ამ სეგმენტზე გადიან, ანუ ეს დასკვნა უნდა გამოიტანო. სამივეს აბსოლუტურად ფაქტორად იდენტური შინაარსი ჰქონდა და რო ლაპარაკობდნენ და რო ხსნიდნენ სამივე საცაკი ხო აკეთებდნენ, ახლა დამოუკიდებლად ჰქონდათ რა თვითონ კოინი გასაკეთებელი და დამოუკიდებლად ხო აკეთებდნენ და დამოუკიდებლად აკეთებდნენ, ის სიტყვები ერთ და იგივე იყო რა და ძალიან მარტივად ახლა ლოგიკური კითხვა გაუჩნდა ახლა იმასაც ჩვენ აკადემიის წევრსაც, რომ ანუ ესე იგივე ესენი ერთ და იგივე პროტოკოლებია, ერთ და იგივე რამეს აკეთებენო და ერთ და იგივეს არც ნიარი აკეთებს, არც კარდანო აკეთებს რეალურად, არც მატიკი, ხო მატიკი დამავიწ. არც მატიკი აკეთებს სხვადასხვა შინაარსობრივად, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ბიზნეს სოლუშენს გვთავაზობენ, სხვადასხვა ბიზნეს სოლუშენს, მაგრამ ბიზნეს გადაწყვეტის გარდა, ანუ პრობლემის გადაწყვეტის გარდა, ისინი იღებენ ერთ სეგმენტს. ანუ ეთერიუმ სეგმენტი იგივე არის ატომთან მიმართებაშიც რა. კი, ტექნიკურადაც რო შავშალოთ ახლა ნიერ და მატიკი უფრო ერთ საქმეს აკეთებენ, კარდანო კიდე ცალკე ერთი პრობლემა გვაქვს. აი white paper-ში ეგ იგივე უწერია. და იდეაში აი რა უყურე რაც განხილეთ ხო გახსოვს ეთერიუმი როგორ წარმოიშვა, იმიტომ რომ ბიტკოინზე ვერ ხდებოდა რაღაც დაშენება, ხო? თუ ვიტალიკი ვერ მოასწრებს ეთერიუმი 2-დან 0-ის დანერგვას. დროის ამბავია და მარკეტინგის ამბავია, მიხვდი? 100% ანუ მე მე კი არ ვამბობ რომ ეთერიუმი ვერაფერს ვერ იზამს, მიხვდით? ახლა მე ეთერიუმთან მიმართებაში როგორც მომწონს ეს პროექტი, ასე უფრო მეტი შეკითხვა მაქვს, მიხვდი? რომ საბოლოო ჯამში დადგა ის დრო რომ მივიდეთ განახლებამდე და აი თუნდაც პოლიგონმა ან კარდანომ ან კიდე რაღაცა სასწაულმა, ხო? რაცა ესე არ დაგიძახოს, ე ბიჭო, მე შენზე უკეთესად ვაკეთებ რაღაცას. იდეაში პოლიგონი უკეთესად აკეთებს და მაგის ამბავია, რომ NFT ბუმი რაც ხდება ზოგადად იმ სოფლიოში, ცოტა ისეთ ქვეყნებში, სადაც ეთერიუმი ტრიდუ არ შეუულია. კი, მაგრამ ყველაზე უცნაური ფაქტი რაც არის, შეგადეთ DeFi-ის, კლიანი DeFi-ის კაპიტალიზაცია რაც კი არის საერთოდ. მაგის 53% არის ეთერიუმზე. ანუ ჯერჯერობით იმაზე საუბარი, რომ სოლანა ეთერიუმის კვლელია, ატიკი ეთერიუმის კვლელია. აი, პირდაპირ პროპორციულია, რომ შეხედაი, რომ ნახოთ ახლა ბაზრის კაპიტალიზაცია ეთერიუმის, სანამ ეთერიუმი მეორე ადგილზე იქნება, ეგენც კავშირშია, მიხვდი? კი ბატონო. კი, და თან რა არის? ეთერიუმის უსაფრთხოების ნაწილი უკვე გადის შესაბამის გზას, რაც მაგალითად ბიტკოინმა 2012 წლის ვარდნებზე და 2012 წლის ვარდნას თუ ვარდნას დაუძახეთ, ვარდნა იყო ახლა 2 დოლარიდან 151 დოლარზე ავიდა, ტიმა გააკეთა 70 ჯერ გაიზარდა და მეორე წამოვიდა კორექციაზე, სადღაც 60 დოლარზე თუ 50 დოლარზე დასტაბილურდა რა. თუ კიდე უფრო ქვემოთ აღარც მახსოვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეგეთი ვარდნა და კრიზისები რო ქონდა, გაიარა ეგ კრიზისები, გაიარა ის რო
ადამიანები დაერწმუნებინა ასე შემდეგ და მაგიტო არის დღეს პირველი მარტო იმის გამო არა რომ პირველია. პირველი რომ იყო იმან გააკეთა თავისი თვითონ რას თქვა მარტივი პრობლემა, ის მარტივი პრობლემა გადაჭრა. ანუ არაფერს ზედმეტი არ და პირველი ტრანზაქციას ვაკეთებ ერთ საფულიდან მეორეზე. ყველასთვის ნათელია, მე შეკითხები იყო რომ უკვირდათ აი ბიტკოინის გადარეცხვა. არ არის, არაფერი არ არის, მიუკვლევადი, მიკვლევადი არის, მიუკვლევადი კოინები კიდე ცალკე არსებობს და ბიტკოინის კი არ რაღაცა ვიღაცამ ფული გაათეთროს. არა, ბიტკოინი აჩვენებს რომ ერთმა საფულე მეორე საფულეს ამდენი კოინი გადასცა. ყველაფერი ნათელი. არ ვიცი ციციან თუ არა ჩვენ მაყურებლებმა, მაგრამ ზოგადად თანახლა ნიუსები წამოსულია ისეთი, ამაზე მე ცოტა გადაცემის ბოლოსკენ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეებია წამოსული, რაც უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ თვითონ და ასევე ჩახედეთ სიხარბის და შიშის ინდექსს, რომელიც იწევს ცოტა სიხარბისკენ. ეგეც ცუდის მაჩვენებელია. ასევე უნდა ნახოთ გლესნოუძი არის ესეთი, მე ამას აგიხსნით უფრო მეტად. გლესნოუძი არის ესეთი ინდიკატორი, კი, ესეთი ინდიკატორი არის, ქვემოთ ჩამოწიეს გლესნოუდ სტუდიოს დააჭირე, ჩამოდი ქვემოთ. ამას ხო, ვიუჩა. ვიუჩარტს და მანდვე არის, აქ არის შეგიძლიათ აირჩიოთ თქვენი ინდიკატორები რა და ამ ინდიკატორებში არსებობს ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ერთ იმას გასწავლით მაგალითად ერთ ინდიკატორს. ეს ახლა აქტიური ადრესები რომელი არის ახლა იმაზე ბიტკოინზე თავისი წლების განმავლობაში იმას იმ მონაცემებს აჩვენებს. ზოგადად ინვესტორებს ყოველთვის დაჭირდებათ ახლა ეს საიტი რა. შესაბამისად აქ არის მოკლედ ვთქვათ ერთი მონაცემი რომელიც გაჩვენებს შენ რო სად არის ეიფორია. ანუ ეიფორიისკენ მიდიხარ შენ ახლა თუ კაპიტულაციისკენ მიდიხარ? კაპიტულაცია ხალხო არის ის პროცესი, სადაც უკვე ყველა ინვესტორი ნებდება ამ ბაზრის ყევებს, პანიკას ყველაფერს უკვე ნებდება, აღარც იმედი აღარ აქვს, აღარაც არაფერი და უკვე ყიდის უკვე მინუსში თავის იმას, მინუსში ან პლუსში მნიშვნელობა რა გააჩენ ოდის ახნაყიდი, ყოველ შემთხვევაში ყიდის უკვე თავის აქტივს დაბალ ფასზე. რა შეიძლება დაბალ ფასზე შეიძლება მოუწიოს თითქმის სკერი მოუწიოს იმ პერიოდში. მაგრამ კაპიტულაცია არის ეგ და არსებობს ასე ვთქვათ ხუთი ესე ნიშანი არის ესე დაალაგებული ფერების მიხედვით. კაპიტულაცია, შიში და იმედი, რომ მაინც რომ იმედი გაქვს, მაგრამ თა რო გეშინია რომ რაღაც არ გააცინო. შუაში არის ოპტიმისტები, ოპტიმისტების ნაწილი ცოტა კიდე მე ცოტა სხვანაირად უყურებ, იმიტომ რომ ოპტიმისტები ყველა დღეში არიან ხოლმე, ყოველთვის. დაიზარდა სიხარბის ინდექსი? ნეიტრალურია. ალტერნატივი მიზე თუ რაღაცაზე არის, ხო? ანუ არა, გუშინ უფრო ნაკლები იყო. გუშინ მე ლექციაზე რომ საუბრობდი 40 იყო, ხო? და ესე იგი რო იძება, ეგ იმას ნიშნავს, რომ მალე, ანუ რასაც საუბრობთ, რატო გვაქვს ეგ მოლოდინები, ზოგადად მე რატო მაქვს აუშვათ იმის მოლოდინები, რომ ვარდნას ველოდები, ზოგადად გრძელვადიან პერსპექტივაში ესეთი მონაცემები გაძლევენ ამის თქმის საშუალებას ზოგადად ადამიანს. ხო და მოკლედ რო გითხრათ, ამ ნაწილში შიშის და სიხარბის ინდექსიც რო გაითვალისწინოთ და სხვა ასე ვთქვათ ინდიკატორებიც, მიხვდებით რომ ცოტა ისეთ პერიოდში ვართ, იმდენად სარისკო პერიოდში ვართ, რომ ესე წაბდა მოწყდეს ბაზარი, გასაკვირი საერთოდ არ იქნება ბევრისთვის. საერთოდ არანაირად, იმიტომ რომ მოლოდინებს ჩვეულებრივად ასახავს. NUPL ჩაწერე მაგაში search-ში. Net profit and loss. NUPL. N U. წამი, აქედან გამოვიდე, სხვა იმას შევედი. N U P L. PL. და თეორი რომელსაც აქვს, და net unrealized profit and loss, კი ეგა. აი აქ არის ის იმის მაჩვენებები წლების მანძილზე, რას რა მონაცემი აქვს, ნუ გახსნის იმედია თუ არა და ეგ არაფერი, მოკლედ ეს NUPL-ი დაგჭირდებათ რა. აგიგრა ბევრი რაღაცები დაგჭირდებათ, მაგრამ ეგ უკვე აკადემიაში ძებნა. ხო. მოკლედ რომ ვთქვათ, ესეთი რაღაცები ზოგადად ფუნდამენტური ანალიზისთვის გჭირდებათ, როცა გინდათ რომ შესყიდვის წერტილები გააკეთოთ. ატომის კითხვას რომ მივუბრუნდეთ, ახლა ატომის კითხვაზე კიდევ ბანუწურად პასუხი გაგცეთ, ესეთი რაღაცაა რა, ჯერ უნდა შეადგინოთ ყოველთვის, უნდა გქონდეთ თქვენი რისკები ჩამოწერი. რა რისკი გაქვთ? ანუ იწყებთ იმის გარკვევას, რა დრო გაქვთ ზოგადად დღის განმავლობაში, რამდენად შეგიძლიათ ყურადღების მიქცევა. მეორე, იმიტომ რომ გჭირდება დავუშვათ 2 საათი გაქვთ ჯამში თავისუფალი დრო, 2 საათს განმავლობაში შეგიძლიათ სიახლეები ათვალიეროთ, ესე იგი 2 საათს განმავლობაში შეგიძლიათ რაღაც დამატებით სიახლე დამატებით ინფორმაციები მოიზიდოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ის დრო გჭირდებათ იმისთვის, რომ თქვენ კვლევა გააკეთოთ კონკრეტულ კოინებზე. მეორე, გადადიხართ იმაზე და ფილტრავთ რამდენად რომელ ინდუსტრიებს ეკუთვნის. ამ ინდუსტრიებიდან აარჩევთ რამოდენიმეს, ბევრს ვერ აარჩევთ,
პრიორიტეტების მიხედვით ჯერ ჩამოწერეთ ყველაფერი, რა ინდუსტრიებს მოგწონს ზოგადად და მე პრიორიტეტების მიხედვით დაალაგეთ, რომელი ინდუსტრია უფრო ტრენდულია, რომელი ინდუსტრიაში უფრო დიდი სეგმენტია, რომელი ინდუსტრია შეიძლება უფრო მარტივად აითვისოს. რა თქმა უნდა, თქვენი რისერჩი თუნდა გააკეთოთ, რა Google-ში ჩაწეროთ, Google Trends-ში ჩაწეროთ, Google Trends-ის გარდა გამოიყენოთ სხვა რისერჩ რესურსები და ამის მიხედვით ნახოთ, მე არჩევ დაახლოებით, რა ვიცი, გეყოფათ ჩემს გაჩინა რა ბიუჯეტზეა საუბარი, სამი ინდუსტრია, ოთხი ინდუსტრია გეყოფათ, მაგრამ თუ დაუშვათ დიდ თანხას აპირებთ, რომ ინვესტირება გააკეთოთ ზოგადად, დიდ თანხას დააყოთ უბრალოდ და ამ ინდუსტრიებს ჯერ ან ჯერ თანხას დააყოთ, მე ინდუსტრიებს დააყოთ რა. მე ნახავთ, რომ თქვენ ეს ამ თანხიდან სად რა რისკის აღება შეგიძლიათ, მაგალითად $50,000 დაკარგვა არაფერს არ გიცვლით, $100,000 დაკარგვა არაფერს არ გიცვლით, თუ $1,000 დაკარგვა ცხოვრებას გიცვლით, თუ $500 დაკარგვა დაუშვათ თქვენს ჯიბეს არ ტყამს და ასე შემდეგ. ამის მიხედვით ამას რო გადაიაზრებთ, როგორი ფული გაქვთ, ანუ გარდა იმისა რომ რა დრო გაქვს, მე როგორი ფული გაქვთ, როგორი ფულიც გაქვთ, მე იმის მიხედვით ალაგებთ თქვენ პროპორციულად, რასში, რამდენს, როგორ კოინში, როგორ თანხას დებთ. კი ბატონო, რომ ბიტკოინში რო ჩადებთ თქვენ 2 წელიწადში 100x და 10000x ვერ დაიჭერთ, რა თქმა უნდა, ლოგიკურიცა, მაგრამ სამაგიეროდ ბიტკოინში როცა თანხას დებ, ნაკლები ამონაგები თუ აქვს, ნაკლები რისკიც აქვს. ანუ იმას ნაკლებს დაკარგავთ, ვიდრე დაკარგავთ სხვა ალტკოინებში და მინიმუმ გაქრობის რისკი არ აქვს. ბიტკოინი თუ გაქრა, სხვა რომელიმე ალტერნატივ კოინზე თუ კვლევა გაქრა, გაიტებული აზრი არა კარანერ კვლევებს. ამიტომ აპრიორი ეგეთ და ანუ ბიტკოინი გიმარტივოთ საკეთს, რომ კვლევა აღარ ჭირდება რა ბიტკოინია, მორჩა. მეორე ნაწილი ბიტკოინთან ერთად შეგვიძლია განიხილოთ ეთერიუმი. ეთერიუმთან შედარებით მეტი რისკი გაქვთ, იმიტომ რომ კონკურენტები მაინც ყავთ, მაგრამ ბაზარზე შეჯობთ 4 წლის განმავლობაში ჩემი ერთ ვერ შეიცვლება ეგრეთ რადიკალურად სურათი, იმიტომ რომ 52% უჭირავს ბაზრის DeFi-ის ნაწილში, ან დეცენტრალიზებულ ფინანსებში და შესაბამისად აქ შეგიძლიათ უკვე ამ ორ კოინში შეგიძლიათ რაღაც ნაწილი გადაანაწილოს თქვენი რისკ იმ ფულის და დროის რისკ მაჩვენებლის მიხედვით. თუ თქვენი რისკები არ გეცოდინებათ, თუნდაც თქვენი ხასიათიდან გამომდინარე, თქვენი დროიდან გამომდინარე, თქვენი ფულის დაკარგვიდან გამომდინარე, თქვენ ვერ გააკეთებთ ამ რისკს, სწორედ საინვესტიციო გეგმას. მე გადადიხართ უკვე ყოველთ ამას თქვენი პროპორციებით, როგორაც გაგისტორდებათ, რა ვიცი, როგორაც გაგიხარდებათ, რისკის მიხედვით, რა თქმა უნდა, რისკი ხო გაქვთ და რისკის მიხედვით უკვე დაყოფილი გაქვთ ფაქტობრივად რა. თუ დაბალ რისკ ტოლერანტული ადამიანი ხართ, გადმოდიხართ და აკეთებთ, რომ დაახლოებით 40% უკვე ანაწილებთ ესეთ დაბალ რისკ ტოლერანტულ კოინებში. თუ მაღალი რისკი ან საშუალო რისკიანი ადამიანი ხართ, ანუ ეგეთი სიტუაცია გაქვთ, მაგიტომ საშუალო რისკიან პორტფელს აკეთებ. თუ მაღალი რისკიანი ადამიანი ხართ, ანუ შეგიძლიათ ფული დაკარგოთ, მაშინ მაღალი რისკიან პორტფელს აკეთებ და ნაკლე პროცენტს უთმობთ ბიტკოინ ეთერიუმს და მეტ პროცენტს უთმობთ ალტერნატიულ ვალუტებს. მე გადადიხართ შემდეგ რაღაცაზე, რომ ინდუსტრიას აჯიბრებთ ერთმანეთს, რომელი ინდუსტრია ინდუსტრიებს ჩამოწერთ, ინდუსტრიებს აჯიბრებთ ერთმანეთს, რომელი ინდუსტრია, რომელი ინდუსტრიას ჯობია, აქ ერთი რამე უნდა გაითვალისწინოთ უბრალოდ, რომ შეიძლება ინდუსტრია თვითონ ინდუსტრია ბანძი იყოს, მაგრამ ინდუსტრიაში ის კონკრეტული პროექტი იყოს წარმატებული. უბრალოდ ეგეთი იმდენად იშვიათია, რომ აი მაგ რისკის აღებას ამდენად გჭირდებათ, ეგეც თქვენს რისკ ტოლერანტულობაზეა დააკვირდით დამოკიდებული. ანუ რისკებიდან მოდის ყველაფერი, მე უკვე თქვენთვის მარტივდება რა. და მე უკვე როდეს შეაჯიბრებთ ერთმანეთს ინდიკატორებს, ინდუსტრიებს, გადადიხართ მე უკვე კოინებში და კოინებში იწყებთ უკვე კვლევას იმ კოინების ჯერ ჩამონათვალს აკეთებთ, ჩამოწერთ ყველას, რომელიც გაინტერესებთ, რომელიც შეიძლება ხსმენიათ ან არ ხსმენიათ, ჩამოწერთ და მე იწყებთ დეტალურ შესწავლას ამ თითოეულ კოინის და აჯიბრებთ ერთმანეთს, რომელი მოხვდება თქვენს პორტფელში. თქვენი პორტფელი ჩათვალეთ არის აი ის რო იყოს VIP კლუბია, მოკლედ რო ვთქვა, და ამ VIP კლუბში მხოლოდ რჩეულები მოხვდებიან. ყველა კარგია, ცუდი არავინ არ არის, მაგრამ რჩეულები მაინც რჩეულები არიან და ეგრე აკეთებთ მოკლედ რო ვთქვა გაცხრილოს და მე ტოვებთ მრავალფეროვან პორტფელს, სხვადასხვა ინდუსტრიის წარმომადგენელს, სხვადასხვა coins, რომელიც გექნებათ პორტფელში. და შესაბამისად დივერსიფიცირებას აკეთებთ და მიყვებით უკვე სხვადასხვა სტრატეგიებს, როგორიც არის dollar cost average, ზელვადიანი სტრატეგიები, მაგალითად როგორიც არის ფულის მანევრირების სტრატეგია, სადაც მაგალითად ყოველდღიურადაც ვაჭრობთ და ზელვადიანშიც ვაჭრობთ staking-ზე და ასე შემდეგ. ეგ უკვე თქვენზე იქნება დამოკიდებული რა. აი სხვა საიტზე გავხსენით. ხო. ნახე. რაზეც საუბრობდი? ეს კონკრეტული მონაკვეთი გადავიტანეთ. აგერ COVID-ის ვარნის დროს კაპიტულაციისკენ იყო, ხო? აჰა. და არის ფარხმალი და აი აქ იყო კრიდის ფაზაში.
სიხარბის ფაზაში მოკლედ. ეუფორია, ხო, ეს მდიდრდებით ხალხო. აი, ეუფორიაში ჯერ არც ავსულართ მე მგონი. არა, ახლა არ ავსულართ მე. არც მაშინ. მე მგონი ვიყავით. ა, არა, ნახე. ეს თვითონ ფასი არის ბიტკოინის და ეს არის ჯერჯერ სიხარბეს ვერ გავწდით. ანუ ეგ მე ეგ რაღაც ხრივ კარგი არის. სიხარბეს თუ ვერ გავწდით და ეხლა სიხარბეში შევალთ, ეგეც საინტერესოა ძალიან. ავაქსი, დღეს ავაქსის გამიხილოთ ნიკო. აი, ავაქსი რა. ამაზე არ ჩამოწიე, stock to flow მოდელის ნაირა დააქვთ, იქაც განხილული რა. ეგ ეგეც. აი, სამსაიძე. აქ არის halving-ებს შორის რამდენი დრო არის დარჩენილი და იდეაში რა ფასს უნდა მიყვებოდეს. ეს არის ფასის მაჩვენებელი. კი ბატონო, მიწოდება. გეგმას მიყვება. ნუ, აი ნახე, ერთადერთი ამოვარდნა რა გვაქვს. ეს არის თითქმის დიდი დრო გასულა ამ წვანე ზონებში. ამის ზევით ვიყავით, აქ სამწუხაროდ ამის ზევით არ დავმაგრდით. პლენბის უდევს ხოლმე. პლენბის უდევს ხოლმე, ესენი შეგვიძლია ნახოთ. და ვნახოთ პრინციპში წვანე ზონაში ვართ აქეთკენ და როგორ აუცდებით. ავაქსზე რა ჩავხდოთ? ავაქს გადავხედოთ, ავაქს, იმიტომ რომ ლუკა დავჩაგრეთ ბოლო 3 დღეები და ავაქსის ჩარტი რო. აა, ჩარტი? ხო. ო. რა ვიცი, მოკლედ უნდა მოემზადოთ რა. ხალხო, გეგმა როგი იქნება, მაგდროს თქვენთვის არ იქნება პრობლემა არც რყევები, არც ვარდნები, არც გავარდნები, ყველაფრისთვის მზად იქნებით. აი, ეს როდინდელი რა არის? შენერ. გვაქვს მონაცემი. ა, ავაქსზე ბარსელონაში არის სამიტი მართლა, ავაქსის სამიტი ახლა და ნახოთ იქ რა სიჩუკჩუკება, ხო? ხო, იქ რა სიზამენ, მაგრამ იქ დიდად არ ამგონია კონფერენციაზე რაღაც ჩუკჩუკების რამე შეცვალონ მაგათ მოუბრალოდ. იმას საკეთებენ, ჰაკათონს აკეთებენ და როგორც ხვდები, დეველოპერები ჭირდებათ. ჰაკათონს მაშინ აკეთებს უკვე პროექტი, როდესაც დეველოპერი ჭირდებათ და უფასოდ მიგათ რომ ვიღაცებმა რაღაცები გააკეთონ. ხო. ეგაა და ეგ რა. მაგით ჩვენთან იყო იურიდიულში არის ხოლმე იმიტირებული სასამართლო პროცესები, უბრალოდ სხვაგან მაგ იმიტირებულებს იყენებენ, რომ რაღაცა ახალგაზრდებიდან პრაქტიკები წამოიგონ და ჩვენთან კაც მაგრად კიდია, რა უნდა წამოიგო და ახალგაზრდებიდან და პროცესა გავათამაშებენ ხოლმე. ხო, ეხლა რა შეეხება მოკლედ ავაქს, ეხლა როგორ იქცევა, სადამდე შეიძლება დავარდეს? ერთდღიანის მონაცემებით ვნახოთ, ერთი დღის პერსპექტივით როგორ იქცევა. აი, ეს 4 საათიანზე რაც ვნახეთ ბიტკოინთან მიმართებაში ტრენდის ხაზი, აი ესეთი ტრენდის ხაზის გარღვევა მოხდა სამწუხაროდ. 4 საათიანზე უფრო ნათლად ნახავთ, რომ ეს წინააღმდეგობა ვერ გადავლახეთ და უნდა დავაკვირდეთ, რასაც წინააღმდეგობას ვერ გადავლახავთ, სადამდე შეიძლება ჩავიდეს აქტივი, ხო? ეს არის ყოველთვის მნიშვნელოვანი საკითხი. აქ მეორეჯერ მცდელობა იყო, მაგრამ მოდენიმე 4 საათი გავაგრძელეთ გვერდითი მოძრაობა ვიღაცებმა. შეიძლება თქვან, არ ვიცი, რომ რაღაცა ბუფლაკის ტარი შეიძლება გქონდეს და კიდევ შემდგომი იმპულსი ვნახოთ აქ, თუმცა აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ გარღვევის შემდგომ რა შეიძლება ველოდოთ დავთვლით ამას ტარის სიდიდის მიხედვით, მაგრამ ძირები იმდენად დიდი ძირებია, თუნდაც რაღაცა უხეშად რომ ეს ზონა ავიღოთ და აი აქ ერთ-ერთი ინდიკატორით გადავამოწმე, უბრალოდ რა ფასზე გაიცვალა დიდი მოცულობა და სადღაც $30-ის ფარგლებში იყო, რაც შეიძლება მეორე ინსტანცია იყოს. მოკლედ არც თუ ისე ყოჩაღად იქცევა, თუმცა ხო, თუმცა ესე უხეში ტრენდის ხაზი რომ ნახოთ, ესეც არა გარღვეული. გაჩნია სად გვაქვს ეს აქტივი, ან რა კუთხით უყურებთ, ხო? შეგვიძლია ეს უფრო ლომობიერი, რომელიც დაიტესტა ესე, ესეც ნახოთ. თუმცა აი ამ მონაკვეთს ვაკვირდებით აქტიურად, ბუნებრია ყოველი დაღმასვლის შემდგომ. აი ეს შეიძლება იყოს ჩვენი ბულფლაგი იმედია ავაქსის ჰოლდერებისთვის და რა თქმა უნდა გააჩნია ბიტკოინი რას სამსალკე. ბიტკოინის წყვილშიც უნდა ნახოთ ესეთი აქტივი და ესეთი სიახლეებიც ნახოთ, როგორც ავთონ თქვა იმ კონფერენციაზე, რა განხილვები იქნება, ვინ მიდის ამ კონფერენციაზე და საინტერესოა ხოლმე ეგეთი ფაქტები. კონფერენციების დროს იბადება რაღაც ჭეშმარიტებები, როგორც ეთერიუმმა გვანახა, ხო, რაღაცა
ეი კონფერენციაზე იყო ერთი კითხვის დასმის უფლება მისცეს ვიღაცას და გააგდეს იქით ვიტალიკი. წლების მერე კი ვიტალიკმა სასწაული რაღაცები იქნა. ამიტომ მაქსიმალურად ბევრ ინფორმაციას უნდა მოუყაროთ თავი და ჩვენს ამისთვის ვართ აქ. კიდევ რამე შეკითხვა ხო არ არის? კიდევ ისინი აქვთ, რა ქვია, კოინებს აქვთ ძირითადად, ჯიკოინი ნახეთო, მატიკი, ხო? აი კოინების ხალხი მოდის ხოლმე. ხან ერთი მოდიოდა, ხან მეორე, ახლა ორივე ერთად მოდის ხოლმე, ორივე ერთად განიხილავს აქტიურად და შეეცადეთ რომ ამ განხილვების დროს დაუსვათ ხოლმე კითხვები ცალკე Discord-ში და YouTube ჩანელზეც აქტიურობს მიშკა, ცალკე რეზოს საერთოდ გამოწვევები აქვს რაღაცა სიგნალების უფასო ჯგუფში, სხვათა შორის ძალიან საინტერესო სიგნალების ჩელენჯი აქვს რეზოს, $100 ათნაწილად აქვს დაყოფილი და შემდგომ თითო პოზიციიდან ცდილობს რომ რაღაცა $100-მდე ავიდეს და შემდგომ ამ თანხას უფრო გაზდის, ნახოთ ჯერჯერობით რაც ნახე წარმატებით მიდის ყველაფერთან, ეს ყველაფერი უფასო ჯგუფში უპრობლემო ჩანს, ასე რომ შეგიძლიათ აქტიურად დასვათ კითხვები და უფრო დეტალურად თუ ხართ აი ესეთი კოინების ჰოლდერები და უფრო გრძელვადიანი გეგმა გაინტერესებთ, ამის რესურსი ჩვენთან ორივე სიგნალებში არის. კი ბატონო. ბაზარზე სიახლეების რო გადავიდეთ მაგალითად ახლა რა ხდება და რასაც ცდილობენ ბაზარზე, სხვათაშორის ჩვენი ამერიკელი მეგობრები და ზოგადად ევროპას ზოგადად ჩათვალეთ, რომ ჯერჯერობით არ აინტერესებს კრიპტო სამყარო, იმიტომ რომ ევროპა რაც არ უნდა განვითარებულები ვეძახოთ, ჩემი აზრით ამ სფეროში ძალიან ჩამორჩენილები არიან და ეგ არის ფაქტი, არაფერი ჩემი აზრი არაა, ჩემი მოსაზრება არის, ფაქტი უბრალოდ წარმოდგენა რა აქვს, როგორ ივაჭრონ, წარმოდგენა რა აქვს, როგორ გააკეთონ ინვესტიციები, წარმოდგენა რა აქვს მი ელემენტარული როგორ გადააგზავნონ, მიიღონ და ასე შემდეგ. ძალიან იშვიათად კი ჩვენ გვხვდება ვიღაცები ბრიტანეთიდან, გერმანიიდან, ირლანდიიდან და ასე შემდეგ, მაგრამ ძირითად მოსახლეობას ამის შესახებ წარმოდგენა არ აქვს. ანუ იგივე ჩათვალე თითქმის იგივე სიტუაცია რაც საქართველოში რა. ანუ დაჟე საქართველოში უფრო მეტი დაინტერესება ვიდრე ახლა ევროპაში, ეგ ზოგადად მოსული თემაცა, იმიტომ რომ როგორც ფილიპინებში განვითარებად ქვეყნებში ან განუვითარებელ ქვეყნებში უფრო დაინტერესება უფრო მოყვება, რა თქმა უნდა, უფრო აინტერესებს ესეთ სწრაფ განვითარების საშუალებები ვიდრე ახლა ევროპაში, სადაც უშუალოდ სტოკები აქვს და სტოკებს მიჯაჭულები და დოგმური ჩარჩოებში ჩასმული ცხოვრება ურჩევნიათ. ამერიკაში სხვადასხვა ბევრი არ არის ნეგატივები, მაგრამ ერთი რაღაც შეიმჩნევა ბაზარზე ხალხო, სიახლეების კუთხით მოდის უკვე და ჩემი აზრით ბოროტად იყენებენ სიტუაციას უკრაინაში, მე თუ მკითხავთ. აი ეს არ ჩანს ესე, ასე ვთქვათ, ერთი ესეთი შეხედვით, მაგრამ თუნდაც ნებისმიერი სტატია რომელიც მოდის რომ რუსეთის ლომე იქნება, ანუ ისინი იურისტებიო აპირებენ რომ მოკლედ ბიტკოინი მიიღონ გადახდებშიო, გაზის გადახდებშიო. ხო, აი ეგ ინფორმაცია. ყველაზე დიდი სისულელი, ერთი უდიდესი სისულელი, რომც მიიღოს რუსეთმა ეგ. ერთი როგორი თამაშია ხო ხვდები? ან ევროპა როგორ მივა იმ ამბამდე, რომ ბიტკოინში გადაუხადოს რუსეთს. ხო, ანუ წარმოიდგინეთ, ვიღაც ხომ უნდა იყოს, რომ ვიღაცამ ვიღაცას გადაუხადოს ეს, ანუ ეხო გაზი არ ეხო რა რაღაც ისე რა ქვია შოკოლადი მომიტანე ჯიგარო და ჩუმად შეიძლება ჯიბიდან ამოიღოს და მისცეს რა ეხო გაზი არის ჩოლობრად ეხო ჩოლო გაგებადი არის ანუ შოლობა კრაში გადაიხდიან ფულს მიგინა ბიტკოინში მიგინა რუბლში მიგინა დოლარში თუ იხდიან მორჭამან ამბავი არა და როგორ წარმოგიდგენია თქვენ გერმანია ყველაზე რა ვიცი ჩაკეტილი ტიპები მაგ კუთხით, კრიპტოვალუტების კუთხით, დგებთან ამ ხელა გადასახადები დგება და ბიტკოინში იხდის გაზის გადასახადს აი ხო და უბრალოდ ამ სიახლეებს, ეს სიახლეები ძალიან მოხვდა თვალში, იმიტომ რომ ამ სიახლეებს თან ძდევს ესეთი პათოსი, ესე ვთქვათ, როგორც მედიებს, ტრადიციულ მედიებს, კლასიკურ მედიებს ახასიათებთ ხოლმე შანტაჟის პათოსი, რომ აი ახლა უკვე რადგან ეს PR მარკეტინგი არის რაღაც გაყიდვების, აი თვითონ რო შეუკვეთავენ, ხო ეს ვიღაცები რო დაუკვეთავენ და ის რო აკეთებენ, აი ეგეთ პათოსი არა, რომ აკეთ რუსეთი ო ბიტკოინის გამოყენებას აპირებს. იქეთ კიდე საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ თვითონ ბიტკოინის და ასევე კრიპტოვალუტების კუთხით უნდა იყოს მკაცრი რეგულაციები მიღებული, რომ ჩავსვათ ეს ყველაფერი ჩარჩოებში და ჩვენ დავიცვათ მომხმარებლები. აქამდე ჩვენივრად ამათ გარეშე ვიცავდით თავს. მესმის ლოგიკა რომ არსებობს დღევანდელ სამყაროში რომ ბანკი თუ გაკეთდა შეიძლება აგინაზღაურონ ეს თანხა, მაგრამ ეს პრაქტიკა კრიპტოვალუტებში თავის თვისობრივადაც არსებობს, ანუ სახელმწიფოსგან დამოუკიდებლად არსებობს.
თქვენ სანამ ბირჟაზე შედიხართ, თქვენ აუცილებლად უნდა ნახოთ ბირჟის რეპუტაცია. თუ ბირჟას კარგი რეპუტაცია აქვს, ის ბირჟა თქვენ თუ რამე მოუვა იმ ბირჟას დაჰაკავენ თუ რას უზამენ, იმა ზარას ბირჟა აანაზღაურებს. ბირჟა ზოგადად თითმის ყველა რეპუტაციულ ბირჟას რეზერვები მზადა აქვს მსგავსი პრობლემებისა შეტევებისგან თავის დასაზღვრად, რომ კლიენტები არ დაზარალდნენ. თითქმის ყველა ბირჟას ბაზარზე კონკურენცია, კონკურენციაში კიდე ადამიანები იმას აქცევენ ყურადღებას, რომელიც შეუძლია ესეთი სიტუაციები თავიდან აირიდოს. სამაზეზე ლოგიკურიცაა. ამიტომ ამაზე აპელირება არ მოყვეთ მოკლედ ამ იმაში. სულელი. მაგის გარდა კიდევ არის რომ ჰედჯ ფონდებსაც სერიოზულად უტევენ, რამოდენიმე ჰედჯ ფონდს ასე ვთქვათ შევიდნენ და გამოიტანეს დოკუმენტები ამერიკაში განსაკუთრებით. ამერიკაში ცხოვრობენ ძალიან კარგად, ძალიან მაგრად დაზდევენ და მაგაზე სენატშიც იყო ძალიან სერიოზული განხილვა, რომ თქვენ რო ეგრე იქცევითო, ეგ ჰედჯ ფონდებიო და ეგ კომპანიებიო, საინვესტიციო კომპანიებიო გადადიანო უკვე სხვა ქვეყნებში, კანადაში გადავიდნენო, ლათინო ამერიკაში გადავიდნენო. ჩვენ ფულს კარგავთო მაგითო რა, როგორც ისინი და ახლაც იყო ეგ განხილვები წარმოიდგინე და სხვათაშორის კოლორადოს შტატში აპირებენ მიიღონ როგორც ტაქსის გადასახადად მიიღონ, ანუ ტაქსებში რომ გადაიხადონ, ანუ რაღაც სამთავრობო გადასახადები რაღაცები თუ გადასახადები რომ ბიტკოინში ან კრიპტოვალუტებში გადაიხადონ რა მოკლედ. და ამით სავარაუდოდ ცდილობს ის შტატი რომ ნელა ფეიმენტებში დაუშვას, იმიტომ რომ თუ შენ სახელმწიფო გადახდებში იყენებ იმას კრიპტოვალუტას, ეზო გადახდებში მით უფრო გამოიყენებ ხო ასე. და ეს პროცესები არის, როგორც ხედავთ, ანუ ორ ფლანგად გაყოფილი და ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, ეგეთი ძლიერი ფლანგი ჩვენ არა ვართ კრიპტო სამყაროს გულისხმობ ახლა, როგორც არის საბანკო სამყარო და დღევანდელი არსებული ჯერჯერობით არსებული დინოზავრები, ასე ვთქვათ, ფინანსური სამყარო, მაგრამ პროგრესი ჩვენი უფრო დიდია ვიდრე ამათი და ნახოთ, იმედი მაქვს, რომ თუ ნაწილს დავკარე რაღაცებს წავაგებთ, რაღაცებს მოვიგებთ კიდეც ამ ჭიდავში რა. უბრალოდ ძალიან შესამჩნევად არის გააქტიურებული მედია საშუალებები, მედია საშუალებებზე არ ვსაუბრობ, ქართულ მედია საშუალებებზე, ქართულ მედია საშუალებებს უცხოელებს ერთ ყურადღებას არ აქცევენ. და მე საერთოდ ვერ ხვდები ხოლმე ქართულ მედია საშუალებების იმ პათოს, რასაც აკეთებენ ხოლმე. და ჯობია რომ როუტერსის და ბლუმბერგიდან და კოპი ფეისტის გაკეთების მაგივრად ცოტა მეტი კვლევა გააკეთონ, ცოტა მეტად ჩაიკითხონ საკითხში და მართლა რაღაც ღირებული სტატიები დაწერონ, რა ვიცი, ვინო ყავს ჟურნალისტი საქართველოში ესეთი, რომ შეიძლება უწოდო ჟურნალისტი, ანუ ამერიკელებს ყავთ ახლა, ბრიტანელებს ყავთ სერიოზული ჟურნალისტი. ჩვენ ეგეთი ჟურნალისტი მე მგონი რომ არ აქვს, ეგეთი დონის ჟურნალისტი ახლა საქართველოში წარმატებული ხარ, ეგ არნიშნავს რომ წარმატებული ხარ რა. ანუ საერთაშორისო ბაზარზე ვინმე გიცნობს როგორც ჟურნალისტი, ვინმე პატივს ქცევს, ან ვინმე შენთან მოვა რომ აი შენ მიხვე, შენ მოიწვიე ის, არავინ ხო? მაგას ვამბობ მე, ან ცოტა დიდი სხვაგან რომ გაიხედო და მეტი ამბიციები გქონდეთ, კარგი იქნება. მაგის გარდა ბაზარზე არის მეგობრებო ესეთი სიახლე, Goldman Sachs. Goldman Sachs არის 1869 წელს დაარსებული საინვესტიციო investment banking-ით დაკავებული კომპანია და მოკლედ გამოიკითხა თავისი კლიენტები კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით და 60% ამბობს რომ უნდა გაიზარდოს კრიპტო ჰოლდინგის წილი მათ პორტფელებში. 60% ამბობს რომ უნდა გაიზარდოს კრიპტო ჰოლდინგის წილი. ანუ როგორც უყურებთ, კერძო სექტორის სხვა გეზის სხვა გზა აქვს არჩეული, მაგრამ მან შეიძლება იყოს ამ კერძო სექტორების ინტერესიც, რომ რაღაც პერიოდი დავარდეს ინტერესი კრიპტოს მიმართ, რომ თვითონაც მოასრონ ამ გემზე შემოხტომა იაფად, რაც შეიძლება. ანუ ეგ ლოგიკურია, იმიტომ რომ როგორც მაგალითად JP Morgan-ი შემოახტა ამ გემს 2018-ში, იმიტომ რომ 2017, 16, 15, 14 წლებში დააგვიანეს. მერე იგივე შეიძლება გამეორდეს, უბრალოდ ცოტა უფრო მეტი მარკეტინგი დაჭირდება, ცოტა უფრო მეტი ფული დაჭირდება და ცოტა უფრო მეტი წვალება დაჭირდება ამ კუთხით. ასევე ელ-სალვადორი არაჩერებს თავის ასე ვთქვათ იმას განვითარებას ბიტკოინის მიმართ. ბიტკოინ ბონდები გამოუშვა უკვე და უბრალოდ ამასთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემები ხდება, წინაღობები ხდება ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რაც უნდა გასაკვირი იყოს. სხვადასხვაის როუტერსმა თავის რეპორტში ანგარიში დაწერა რომ ბიტფინექსო მოკლედ ბიტფინექსმა მისცაო გაყიდვების უფლება ელ-სალვადორსო და ამის ნაკავშირებითო სენატში რაღაც კონკრეტული პრობლემები შეიძლება შეექმნას ბიტფინექსო და ეს როუტერსი ხან ამას თამაშობს, ხან ამას თამაშობს, გაიგე ახლა შენ, ან გინდა ფორბსი, ან გინდა ბლუმბერგი, საერთოდ ბლუმბერგი დარქნეძე რო აი ღიად უდევთ ტიპებს ბლუმბერგის სტატიები $15,000-ად იყიდება, შეგიძლიათ იყიდოთ და მაგალითად ისე $15 რო გადავიხადო ავთანდილ კუჭავაძე უნდა დავაწერინო იმაში რო არის ჩემი ძოლის დაკალებში.
ის ერთ-ერთი ისო მილიარდელია რაღაცა ეგეთი მომენტი, ეს უნდა დავაწერო რა ათანდილ კუჭავა პირველი ქართველი მილიონერი რაღაც ეგეთი. დაწერენ, შენ გონი არ დაწერენ, ამხელა ტყუილი იქნება, მაგრამ დაწერენ. მაგის გარდა ხალხო კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე რაც გვაქვს ბაზარზე, გარდა იმისა რომ prediction news-ებს არ ყურადღებას არ ვაქცევთ, დავივიწყოთ ეგ საერთოდ. ეს არის defiance-თან მიმართებით. Defiance Capital-ი არის ასე ესეთი ასე ვთქვათ კომპანია და მოკლედ ელოდებიან ძალიან დიდი 13.3 მილიონ დოლარის რისკის ქვეშავართო, მოპარვის ქვეშავართო, რომ 13.3 მილიონ დოლარი შეიძლება მოკპარონო და მაგას ვერ მიხვდი მე, რომ ანუ ტიპი გამოდიხარ და კომპანიის ფაუნდერი იძახი, რომ 13 მილიონი შეიძლება მოკპარონ ხალხო და ამაზე ანუ ჩვენ გულაპარაკი, ანუ რა პათოსი იყო, ცოტა ვერ მიხვდი. მე ჩემს ინგლისურს დავაბრალე, რომ მეთქი ინგლისურად ვერ აღვიქ, ვერ გავიკეთო და აშკარად მე 4 ადამიანს როცა იკითხა 4 ადამიანს იგივე აზერი ქონდა და ვერ მიხვდი სიმართლე გითხრათ. ამიტომ მოკლედ შეიძლება ესეთი ნიუსები ამ ნიუსებმა შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ ეგეთი ფაქტები თუ დაგვიდგება ბაზარზე, რაღაც კონკრეტული პრობლემები შეგვექნა სერიოზულად და ეს მე უკვე ბაზარზე წიმოქმედებს. ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე რაც არის კარდანოსთან დაკავშირებით, Coinbase-ის staking-ს დაემატა კონკრეტული პროცენტულობით APY-თან, ანუ წლიური მოცემულობით და ზოგადად დაიმახსოვრეთ, რომ APY APR-ი არის წლიური მონაცემი, ანუ წელიწადში რა პროცენტს გიხდიან თქვენი დაადებული თანხისა და შესაბამისად ის წელიწადი რაც გაქვთ, ანუ წელიწადში 100% თუ გიხდიან და თქვენ თუ 3 თვეა ასტეიკებთ, თქვენ მიიღებთ დაახლოებით 33% ჯამში. ეგა რა. როდ დაითვლება თვეში რამდენი პროცენტი გიწევთ იმ წლიური 100%-ზე და დღეში რამდენი პროცენტი გიწევთ და იმის მიხედვით მიიღებთ იმას რამდენი ხანის გექნებათ. უკრაინის ომაო მოკლედ რო ვთქვათ 10 ტრილიონი დოლარის 10 ტრილიონის დოლარის კრიპტო ედა, ანუ კრიპტო ედაფშენის კუთხით 10 ტრილიონ დოლარამდე შეიძლება გაზარდოს შემდეგ ბურგრანამდე. ყველაფრის წილიო კრიპტოვალუტების ნაწილშიო. იმიტომ რომ ყველაზე პირველი ფაქტობრივად ევროპაში ყველაზე პირველი უკრაინამ გააკეთა ეგ განაცხადიო და ეგ იქნება დომინოს პრინციპითო რა. მედი. ამას ელოდებიან, მოკლედ რა ვთქვათ, რამოდენიმე 4 უდიდესი ჰედჯ ფონდი ამერიკიდან. ერთ-ერთი არის ლარი ფინკი, ან ლარი ფინკი არის ერთ-ერთი ჰედჯ ფონდის დამფუძნებელი, რომელიც ამას დაკავშირებით ასეთ მოლოდინებს ავრცელებს. და Goldman Sachs-ი ისევ აპირებს 2 ტრილიონ დოლარის ასე ვთქვათ ინსტიტუციის მოზიდვას, რომ კრიპტოვალუტების კუთხით ამხელა ინვესტიციები გადანაწილდეს. ახლა 2 ტრილიონ დოლარს დღეს და ხვალ რო აჩადებენ, ეგ ფაქტია. ამიტომაც ველოდები halving-ს ენაცვალოს შემი თავი. და ბოლო სიახლე, რომელიც გვაქვს ბაზარზე ხალხო, ეს არის Madonna. Madonna გახდა Yacht Club-ის, მე მგონი რომ ბოლო წესით ბოლო ისა უბრალოდ უახლესი ვარსკვლავი არის, რომელიც გახდა მოკლედ Yacht Club-ის Ape Yacht Club-ის წევრი. აი NFT იყიდა? ხო, NFT იყიდა. და Madonna მოკლედ უკვე Bored Ape-ის ისა ფლობელი არის, შესაბამისად შეუერთდა Neymar-ის და სხვათა კლუბს. 263 მილიარდი შიბა დაიწვა ოქტომბრიდან, კიდევ შიბას ხალხს რო გავახაროთ, რასიზამ შიბა კაცმა არის შემდეგ გულრანამდე და Web3-იო ჭირდება აფრიკასო, ესეთი იმით გამოდიან სლოგანით გამოდიან ხალხო, მოკლედ რა ვთქვათ, კიდევ აფრიკის მიმართ. ის არ ჭირდება Web3-ს. სხვათა შორის ყველაზე თქვენ არ ვიცი, ანუ დაგისერჩიათ თუ არა, მაგრამ ყველაზე პოპულარული კრიპტოვალუტები არის აფრიკაში. აფრიკა მოსახლეობას პატრონ 2011-დან დღემდე რო ნახოთ, ან 5 წლიანი მონაცემი რო ნახო, არის აფრიკა. აი ნიგერია და ეგეთი გვინეა და ეგეთი ქვეყნები. კარდანოსაც ჰქონდა რაღაც პროექტი, მე მგონი მაგათთან ძალიან სერიოზული ადრე 1 წლის წინ. აქვთ კიდეც კი. და მოკლედ ეგ არის სულ მეგობრებო დღეს მნიშვნელოვანი სიახლეები რაც გქონდა. ეს ახლები გაითვალისწინეთ, იმიტომ რომ ივნისამდე ეს წესი წნეხი გაძლიერდება და არ მოექცეთ ხაფანგში, ვეილების ხაფანგში, რომლებიც უკვე თამაშს იწყებენ, როგორც ვატყობ ბაზარზე. უცე პატარა იმედი გააჩინეს ახლა 44000-ზე, უცე პატარა იმედი, ნაპერწკალი იმედის
და უცებ ხოი საოცრება შეიძლება რაღაც სიურპრიზი დაგვახვედრონ ამ ყველაფერში. ამიტომ გეგმა ყოველთვის გქონდეთ და სტოპლოსები აუცილებლად გქონდეთ თუ ვაჭრობთ და ინვესტიციები თუ გაქვთ უკვე ჩადებული, მაგ დროსაც სტოპლოსები ჯობია. ჯობია ყოველთვის უფრო იაფად იყიდოთ და უფრო ძვირად გაყიდოთ, ვიდრე შედარებით ძვირად გქონდეთ ნაყიდი და მერე ელოდებოდეთ რაღაც all time high-ის მოხსნას და ასე შემდეგ. დღეს მოკლედ ეს იყო სულ. დღეს ადგენ შენ დაიწყე პატივცემულობა. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორია კრიპტალი, მარტივი, სწრაფი და უსაფრთხო და ყველას გირჩევთ შვიდად დააკვირდეთ შაბათკვირის კრიპტო მოვლენებს. ჩვენ კი ორ შაბათამდე გემშვიდობების დროებით.